ქვეყანაში არსებული პოლიტიკური და ეკონომიკური სიტუაცია, სამართლებრივი რეფორმები, ევროინტეგრაცია, ნატოში გაწევრიანება, ადამიანის უფლებების დაცვა და კულტურული თემების განხილვა. ეს ის საკითხებია, რაზეც საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლების ხელმძღვანელებმა და მინისტრებმა ამბასადორიალის მეორე დღეს ისაუბრეს. ამბასადორიალის ფარგლებში შეხვედრებს დილიდან პარლამენტის თავმჯდომარე, საგარეო საქმეთა მინისტრი, თავდაცვისა და იუსტიციის, ასევე ეკონომიკური ბლოკის მინისტრები მართავდნენ. პატივცემულ ელჩებს კიდევ ერთხელ გავაცანი საქართველოს პარლამენტის მუშაობის პრიორიტეტები, ჩვენი მოლოდინი იმ პოლიტიკურ პროცესების, რაც ქვეყანაში ვითარდება, ვისაუბრეთ მომავალ არჩევნებზე, ვისაუბრეთ იმ საკანონმდებლო ინიციატივებზე, რომელიც პარლამენტშია, მათ შორის დიდი ინტერესი გამოიწვია საკონსტიტუციო ცვლილებების თემატიკა. ჩვენ ვისაუბრეთ იუსტიციის სამინისტროს ძალიან მოკლედ იმ რამდენიმე მიმართულებაზე, რის გარშემოც ვმუშაობთ. უკვე 10 თვეა იქნებოდა საკანონმდებლო ცვლილებები, საარჩევნო სის ფორმირება, მიწის კოდექსი, შრომის კოდექსი, სასამართლო რეფორმა, თუ ძალიან ბევრი სხვა სიახლე, რაც ჩვენ შევთავაზეთ საქართველოს მოსახლეობას. საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელთა შეხვედრის ამბასადორიალის მონაწილეებს ქვეყანაში ეკონომიკაში მიმდინარე პროცესები ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრებმა გააცნეს. როგორც ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა განაცხადა, მან ელჩებს საფინანსო საბიუჯეტო სფეროში არსებული მდგომარეობის, საგადასახადო რეფორმების, სახელმწიფო ვალის მართვის და გრანტების მოძიების მიმართულებით ინფორმაცია მიაწოდა. ვისაუბრეთ მოკლედ მომავლის გეგმებზე, ასევე მათ მივაწოდეთ ინფორმაცია დარგობრივი მიმართულებებით, ეს არის ტრანსპორტის სფერო, კომუნიკაციების სფერო, ტურიზმის სფერო და ასე შემდეგ, იმ თანამშრომლობის პერსპექტივები, რაც შეიძლება რომ დღეს ძალიან მომგებიანი იყოს ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ მივიღოთ ინფორმაცია ელჩებისაგან, თუ რა მიმართულებებით მუშაობენ ისინი მიმღებ ქვეყანაში, მაგრამ ასევე მივაწოდეთ ინფორმაცია საფინანსო საბიუჯეტო სფეროში არსებული მდგომარეობის, საგადასახადო რეფორმების, სახელმწიფო ვალის მართვის, გრანტების მოძიების მიმართულებებით. განსაკუთრებული თხოვნა ჰქონდა რამდენიმე ელჩთან, რომლებიც ისეთ ფინანსურ ცენტრებში არიან განთავსებული, რომელთანაც მნიშვნელოვანი კავშირები აქვს საქართველოს. ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ამბასადორიალზე მოხსენებით გამოვიდა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანიამ. იმპოტენციური ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ისაუბრა, რომლებიც საინტერესო იქნება უცხოელი ინვესტორებისთვის. ძალიან ბევრი გვაქვს სასწავლი და გადმოსაღები იმ ქვეყნებიდან, რომლებმაც ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა წარმატებით გაატარეს, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ახლა ვიწყებთ ჩვენს ქვეყანაში ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმას. მნიშვნელოვანია ჩვენი საელჩოები დაგვეხმარონ ჩვენ ინფრასტრუქტურული პროექტების თანამედროვე ევროპული სტანდარტების მოძიებაში და მათი დანერგვის საკითხებში, რაც მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ თანამედროვე ევროპული სტანდარტების ინფრასტრუქტურულ მშენებლობებზე გადავიდეთ. ამბასადორიალის ფარგლებში დღეს ყურადღება ჰუმანიტარულ და კულტურულ საკითხებსაც დაეთმო. შეხვედრებს კულტურის, განათლებისა და დიასპორის მინისტრები წესდებოდნენ. ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებზე დღეს შეხვედრები გაიმართა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთანაც. შეხვედრას სახალხო დამცველი წესდებოდა. გასკვნითი შეხვედრა იყო სამოქალაქო საზოგადოებასთან. ეს იყო პირველად ამბასადორიალის ფარგლებში. ამ შეხვედრამ გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა ვუთხრა ამ პანელის მონაწილეებს, რადგანაც აქ იყო სულ სხვა თემებზე ლაპარაკი, რომელთანაც დიპლომატიურ კორპუს ასე ხშირად შეხება არ აქვს. ხება იყო კითხვები, რომლებიც უმეტესად შეხებოდა პირადი ცხოვრების ინფორმაციას, იმ ვიდეო და აუდიო ფაილებს, რომლის შესახებაც კომისია მუშაობდა. ასევე იყო არჩევნებთან დაკავშირებით საკითხებზე, იყო საკმაოდ ბევრი კითხვა. ჩვენ შევეცადეთ მაქსიმალურად დაგვეხატა ის სურათი, რა სურათი საქართველოში არსებობს ადამიანის უფლებათა თვალსაზრისით. ამბასადორიალი 2013 გუშინ გაიხსნა და 4 სექტემბრამდე გაგრძელდება. სამი დღის განმავლობაში ამბასადორიალის მონაწილეები საქართველოს საგარეო პოლიტიკის აქტუალურ საკითხებსა და ქართული დიპლომატიის წინაშე არსებულ გამოწვევებზე მსჯელობენ.